თბილისის ახალგაზრდა სასამართლომ ბიძინა ივანიშვილი ადმინისტრაციულ სამართალ დამრღვევას სცნოდა უკანონო შემოწირულობების განხორციელებისთვის 20.253.027 ლარი დააჯარიმა. სასამართლომ აღნიშნული გადაწყვეტილება აუდიტის სამსახურის ოქმის საფუძველზე მიიღო, რომლის მიხედვითაც ივანიშვილმა საკუთარი საბანკო ანგარიშებიდან გამოტანილი თანხა ნაღდი ფულის სახით ქართული ოცნების შემოწირულობისთვის გამოიყენა. კოალიციის ლიდერს ჯარიმის გადასახდელად 7 დღე აქვს. ბიძინა ივანიშვილის ბოლო დაჯარიმებიდან ჯერ ორი თვეც არ გასულა და თბილისის საქალაქო სასამართლომ კოალიცია ქართული ოცნების ლიდერი დღეს კიდევ 20.253.827 ლარით დააჯარიმა. მოსამართლე ნანა დარასელიასთვის ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ მიღებული ეს გადაწყვეტილება პირველი არ ყოფილა. თავისთავად არის იმ შიშის გამოხატულება, რაც სააკაშვილს აქვს. იცის, რომ აგებს არჩენებს და გადავიდა აბსოლუტურად ძალისმიერ მეთოდებზე. სხვა აღარაფერი დარჩენია. შიდად უყურებთ ამ ამბავს ახლა. კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის დაჯარიმების მოთხოვნით სასამართლოს სახელმწიფო აუდიტის სამსახურმა მას შემდეგ მიმართა, რაც მოგელაძის უწყებას გონივრული ეჭვი გაუჩნდა, რომ თანხა, რომელიც ივანიშვილმა პირადი ანგარიშიდან გამოიტანა, კოალიცია ქართულ ოცნებაში უკანონოდ გადაირიცხა სხვადასხვა ფიზიკური შემომწირველების გამოყენებით. პოლიტიკური დაფინანსების გამჭვირვალობის მიზნებიდან გამომდინარე გაცხადებული საარჩევნო მიზნების მქონე ფიზიკურ პირს მიეცა წინადადება დანიშნულების გარეშე ნაღდი ფულის სახით გატანილი სოლიდარული თანხები დააბრუნონ საკუთარ პირად ანგარიშებზე. დაცვის მხარემ დღევანდელ პროცესზე ნოტარიუსის მიერ დამოწმებული ვიდეო მტკიცებულება წარმოადგინა, რომლის თანახმადაც თანხა, რომელსაც აუდიტის სამსახური კოალიცია ქართული ოცნების ლიდერს ედავებოდა, ბიძინა ივანიშვილის საცხოვრებელ სახლში დევს. გაოცდები ადამიანი რა დონემდე დადის უკვე ეგრეთ წოდებული ქართული მართსაჯულება, როდესაც უბრალოდ აღარ დაეძებენ იმას, რომ მოწინააღმდეგე მხარეს არავითარი მტკიცებულება არ წარუდგენია იმის დასამტკიცებლად, რასაც ის ასე ვთქვათ ცდილობს, რომ მოაჩვენოს სასამართლოს და პირიქით, როდესაც ჩვენ დაცვის მხარე წარადგენ გარკვეულ მტკიცებულებას, რომელიც მთლიანად აბატილებს სახელმწიფოს პოზიციას, ამასაც უბრალოდ არ დაეძებენ და მთლიანად უგულებელ ყოფენ. უკვე ცნობილია, რომ დაკისრებული ჯარიმა ივანიშვილმა 7 დღის ვადაში უნდა გადაიხადოს, თუმცა უცნობია თავად კოალიცია ქართული ოცნების ლიდერის პოზიცია, აპირებს თუ არა დაკისრებული ჯარიმის გადახდას. ბოლოს ჯარიმის გადახდა ივანიშვილმა კახეთის სტიქიის შემდეგ გადაწყვიტა იმ პირობით, რომ ხელისუფლება მის მიერ გადახდილ თანხას დაზარალებულებს მოახმარდა. ეხლა განვაცხადე ამაზე. თანხმობა გადავიცხავ ინდექს და იმაზე მეც რაც საჭიროა რომ აღდგეს ყველაფერი. თბილისის საქალაქო სასამართლოს გადაწყვეტილებას ივანიშვილის ადვოკატები სააპელაციო სასამართლოში ორშაბათს გაასაჩივრებენ. ბიძინა ივანიშვილს 2010 წლის 7 ოქტომბრის შემდეგ ჯარიმის სახით სახელმწიფო ბიუჯეტში 82 მილიონი ლარი აქვს გადახდილი, რაც ქვეყნის ბიუჯეტის 1%-ზე მეტია.